130 დაღუპული და 100-ზე მეტი დაშავებული, ასეთია საზრდელი ტერაქტის შედეგები, რომელიც პაკისტანის ქალაქ პეშავარში მოხდა. 6 შეიარაღებული პირი სამხედრო სკოლაში შეიჭრა, სადაც იმ დროისათვის 500-მდე ადამიანი იმყოფებოდა. თავდასხმაზე პასუხისმგებლობა მოძრაობა ტეჰრიკ თალიბანმა აიღო. ქალაქ პეშავარში მდებარე სამხედრო სკოლაში 6 შეიარაღებული პირი მაშინ შეიჭრა, როდესაც იქ სასწავლო პროცესი მიმდინარეობდა. თავდამსხმელებმა უმისამართო ცეცხლი გახსნეს, რის შედეგადაც ბოლო მონაცემებით 130 ადამიანი დაიღუპა და 120-ზე მეტი დაშავდა. პარალელურად მათ მძევლები აიყვანეს და შენობის აფეთქებით დაიმუქრნენ. როცა სროლა დაიწყო, ჩვენ კაბინეტებისკენ გავიქეცით. სკოლაში გაკვეთილები მიმდინარეობდა, მაღალ კლასელებს კი გამოცდები ჰქონდათ და თავიანთ რიგს ჰოლში ელოდებოდნენ. ქიმიაში გამოცდას ვაბარებდი, მე ლაბორატორიაში ვიჯექი. მოულოდნელად სამხედრო ფორმაში ჩაცმული ადამიანები გამოჩნდნენ და ცეცხლი გახსნეს. მათ 2 წლის გოგონასაც კი ესროლეს, რომელიც რომელიღაცა მოსწავლემ მოიყვანა. შემთხვევის ადგილზე ქვეყნის პრემიერ-მინისტრი ჩავიდა. ნავაზ შარიფმა მომხდარ ფაქტს ეროვნული ტრაგედია უწოდა და 3დღიანი გლოვა გამოაცხადა. ჩვენ მანამდე ვიბრძოლებთ, სანამ ქვეყანას ტერორისტებისგან სრულიად არ გავწმინდავთ. შექმნილი სიტუაცია ავღანეთთან განვიხილეთ და ტერორიზმის წინააღმდეგ ერთად ვიბრძოლებთ. შენობიდან მოსწავლეების ნაწილის ევაკუაციის შემდეგ ქვეყნის შეიარაღებულმა ძალებმა სპეცოპერაცია დაიწყეს. მათ 5 თავდასხმალის ლიკვიდაცია მოახდინეს, მე-6-ემ კი თავი აიფეთქა. ტერაქტზე პასუხისმგებლობა მოძრაობა ტეჰრიკ თალიბანმა აიღო. ექსტრემისტებმა თავდასხმას ანგარიშწორების აქტი უწოდეს და ამის მიზეზად ანტიტერორისტული ოპერაციის დროს მათი ოჯახის წევრების დახოცვა დაასახელეს. მომხდარს საერთაშორისო ლიდერების გამოხმაურება მოჰყვა. ამერიკის შეერთებული შტატების, საფრანგეთის, დიდი ბრიტანეთისა და ინდოეთის პირველი პირები პაკისტანის ხელისუფლებას ტერორიზმთან ბრძოლაში დახმარებას დაპირდნენ.